იარკლუბი ძალიან მნიშვნელოვანი გაერთიანება, იმიტომ რომ იარკლუბის ფარგლებში შეგვიძლია კარგად ამ სფეროს წარმომადგენლობა ვიფიქროთ, სფეროს განვითარებაზე, ვიფიქროთ გამოწვევებზე, რომელსაც ერთად უნდა უპასუხოთ, ამიტომ ხშირად უნდა შევიკრიბოთ, გონდეს განხილვები, დისკუსიები, გაუზიაროთ ერთმანეთს, გამოსულო და ძალიან კარგია ეს პიარ კონფერენცია, რომელიც იმართება 8 ივნის, სადაც ყველას გეუბნებით და დაწყებულად ბევრ ჩემს სფეროს წარმომადგენლებს შევხვდებით და გაუზიარებ ჩემს ადგილსაც და თქვენგანაც მოუსმენ თქვენსაც.